გამარჯობათ, მოგესალმებით ობიექტივის სტუდიიდან. მე გახლავთ ცირა თელოიანი, რომელსაც ყოველ 4 შაბათს ამ დროს მიმყავს გადაცემა სამშობლო და ღირსება. ეს ჩემი საავტორო გადაცემა, რომელიც უკვე მე-5 წელია მიმყავს და მადლობა ამ გადაცემის მეშვეობით, რომ თავს უფლება მივეცი, გადავწყვიტე, რომ ეს გადაცემა ყოველთვის თქვენთვის, ჩემი საზოგადოებისათვის, ჩემი ქართული მოსახლეობისათვის, ჩემი ქართველი ერისადმი ღრმა პატივისცემის საპასუხოდ მე თქვა, რომ რა არის, იმიტომ კი არა თქვენ ყველაფერი იცით, მაგრამ მე ვიცი ის, რომელ ოჯახშიც გავიზარდე, მე ხედავდი სამშობლოს სიყვარული დანაკარგი რას ნიშნავდა და აი ამ ტკივილს, ამ ღირსებას ვხედავდი ყოველდღიურად აბსოლუტურად უსამშობლო ადამიანები, რომლებიც დასახლდნენ საქართველოში და მათთან მე მქონდა მისვლა, მოსვლა, სანათესაო, ყველაფერი, ყველგან დავყავდი ბაბუს. და ძალიან მიხარია, რომ ამ პროექტმა მე ძალიან ბევრი მეგობარი შემიძინა ცხოვრებაში და როცა მხვდებიან, მეალერსებიან და მადლობა ამ სითბოსათვის. მე დღეს მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება ჩვენი ქვეყნის სანაქებო ძალიან კარგ ადამიანზე, ძალიან კარგ მოქალაქეზე, ძალიან კარგ იცით ხელოვანზე, რომელიც ძალიან დიდი ხანია შორიდან ვიცოდი ყველაფერი, მაგრამ 1-30 წელიწადია ახლოდან მართლა ვიცნობ ბატონ ჩვენს ირაკლი პაპავას, რომელიც ახლა ჩვენი სტუმარია, ეს გახლავთ ფაქტიურად ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი აი ღირებული ადამიანი, მე ასე ვიტყოდი, კინორეჟისორი, საქართველოს კინოაკადემიის წევრი, ეროვნული ღირსებით მოსული ადამიანი, რომელსაც მე ყოველთვის უყურებდი. ჯერ ძალიან ახალგაზრდა ვიყავი, რომ გავივლიდი რუსთაველზე, ვიცოდი, რომ როდის უნდა ჩამოსულიყვნენ ის და ბატონი რეზო თაბუკაშვილი და სლაიდებს როგორ აგროვებდნენ, ამას სულ უყურებდი ახალ ამბებში, ბატონო ირაკლი და ჩართული ვიყავი ხოლმე მეც, ჩემი თანაკლასელებიც მაშინ და აი ეს ღირებული საზოგადოება, რომელიც თქვენ დროს ეხლა მეც თითქმის ამას აკისავარ და რას ვგრძნობ იცით, აი ძალიან იჭიერები არიან ქართველები. ეს დაანახა სპორტმა, ეს დაანახა საზოგადოების მიდგომები, ეს დაანახა მსოფლიო არენაზე დიპლომატიის ხედვამ, ენების ცოდნამ და აი მრავალი ისეთი ნიუანსი, რომელიც ბევრ სახელმწიფოს პატარას არ აქვს ესეთი შედეგები. ფუფუნება. ნამდვილად არ აქვს ესეთი შედეგები და ხანდახან როდესაც უყურებ სიმღერას, უყურებს ლექს, როგორ ამბობს ქართველი კაცი, როგორ აი გაჟრჟოლებს პირდაპირ, რომ გესმოდეს შენ ამ ერის ენა, ამისათვის მთელი გულსის ძარღვი აი ჩაქსოვა ხდება ყველაფერში. აი ეს არის სამშობლოს სიყვარული. სამშობლოს სიყვარული ორი რამეა. ღირსება და რა თქმა უნდა მისი ჰიმნი და დროშა იმ ქვეყნებში, სადაც დიდი სახელმწიფოებია და თქვენ ძალიან კარგად იცით ბატონო ირაკლი, როგორ მოიქცა ის მოჭიდავე, რომელმაც პირდაპირ ტრამპთან მივიდა თავისი დროშით. ეს სითამამე ყველას არ აქვს. ეს არის ნაღდი სითამამე, რაც ეროვნული ღირებულებების ღირსებას დიდი ქვეყნის ერთ-ერთ წარმომადგენელთან შემოეხვია და თქვა, რომ აი მე ვარ ქართველი. ასეთი იყო აი ეს წინანდელი შარშანდელი დაწყებული ეს ფეხბურთი და თქვენ, რომელიც ბრძანდებოდით ბათუმში და სპორტული ფილმების საერთაშორისო ფესტივალი ერქვა. შარშან აგვისტოში. შარშან აგვისტოში და თქვენ ისეთი წარმატებები და ისეთი ფენომენი გახსენით იმ ბათუმში სპორტის და ამისი უამრავი მტკიცებულებები გაქვთ, როგორც ფილმები გადაღებული
და მე ვიცი რომ წელსაც ძალიან ითხოვენ სხვა კუთხეები რომ ასეთი ფილმები ფაქტიურად უფრო გაძლიერდეს და გამხნევდეს. მე დიდ მადლობას გიხდით, კიდევ ერთხელ ვამბობ ბატონო ირაკლი, თქვენ მოკრძალებული ქართველი ხელოვანი ბრძანდებით. და მე იცით ასეთ ადამიანებში გავიზარდე. საბურთალოზე, მთაწმინდაზე და ბოლოს გლდანში და იქიდან 57 წელია ფეხი არ გადამიდგე არსად. იცით რატო? აი ის ნიავი, ის მზე, ის წყალი პირდაპირ ეს ყველაფერი საქართველოა. თლიანი საქართველო არის ღირებული. ვიცი რომ თქვენ ძალიან ღირსეული ეროვნული მოქალაქე ხართ თქვენ, მაგრამ დაიჯერეთ და მენდეთ რომ მეც ძალიან აფორიაქებული ქართველი ისინი ვარ. გულიანი. ხო, აფორიაქებული და გულიანი. ხო, და აქედან გამომდინარე ჩვენ სამშობლოს აი გუშინაც ემჩნეოდა გუშინდელი რიტუალი, გუშინდელი ცოტა სიფაქიზე, ბევრი რაღაცები, ნიუანსები, რომელსაც ჩვენ მე გთხოვდით ამ სპორტთან ერთად, რა თქმა უნდა, პირველი სიტყვა თქვენ რაც გაიღეთ იმ ბათუმში, თქვენი მოკრძალების ინსტიტუტიდან გამომდინარე, ძალიან გთხოვდით, რომ ობიექტივის მსმენელს და მაყურებელს ყველაფერი უამბოთ და როგორ აი ამით როგორ დაიცავით სამშობლოს ღირსება. მოგახსენებთ ჯერ მივესალმებით ტელემაყურებელს და მინდა აღვნიშნო რომ ძალიან დიდი სიამოვნებით ვარ ხოლმე თქვენთან გადაცემაში და მინდა თქვენ ახლა დაიწყეთ საუბარი ისეთი რამით რომ გამახსენდა მაშინვე აი ამომივარ და ამოვიდა პირდაპირ ბორის პაიჭაძის ერთ-ერთი საქციელი. აი თქვენ მოჭიდავეზე აღნიშნეთ. აი ასეთივე ღირსების ისეთი აქტი აქვს ჩადენილი ბორის პაიჭაძეს თავის დროზე, რომელიც ესე იგი მე იმეორებდნენ, რამდენიმემ გაიმეორა ეგ, მაგრამ პირველი როგორც დავადგინე მე ძალიან სკრუპულეზურად ვეძებე მე სხვა ისეთი რაც მაგან გააკეთა პირველმა ეს გააკეთა. მერე მესიმაც გაიმეორა, რონალდომ, რამდენიმე კაცმა გაიმეორა ეს. ეხა ეს რა იყო? პირისპირ გასული ფეხბურთში მოგეხსენებათ უკვე ისე ერთი ერთზე მეკარესთან, რომ იქ განსაკუთრებით ძველ ფეხბურთში იქ უკვე გადარჩენის შანსი არ იყო და შეეძლო დაერტყა. მაგრამ დაინახა, რომ იქ მოწინააღმდეგის დამცველი წაიქცა, ფეხი გადაუტრიალდა თუ რაღაცა. არ იკადრა დარტყმა კარებში, მეკარესთან გასულმა გაჩერდა. უტრიალდა და დაარტყა კარს მიღმა გადააგდო ბურთი. აი ეს შეგნება, ეს ეს არის უმაღლესი ღირსება მე მგონი და ეს მერე ნანამ ჭედლიძემ ზუსტად ეს ბორის პაიჭაძის აი ეს საქციელი გადმოიტანა პირველ მერცხალში ფილმში. თუ ის ხო და აი ეს ნამდვილად მოხდა. ამას სულ აღნიშნავენ უცხოელები უკვე ნენელა, ვინც გაიგო საქართველოს გემო, ასე თქვა და საქართველოს ნიჭი და საქართველოს აი ესეთი სითბოს მნიშვნელობა. თქვენი გვარი ეხლა ევროპას როცა მნიშვნელობა საქართველოს, იმიტომ კი არა საქართველოს თქვენი გვარი პაპავები ძალიან ბევრნი იყვნენ ევროპაში. ევროპაში მერე გადავიდნენ არგენტინაში იყო ყველაზე ცნობილი აკაკი პაპავა ესეთი ბატონი თამარა და აკაკი პაპავები სწორხმარი რომლებიც აი კავშირი ჰქონდათ მათ ძალიან კარგი კავშირი ესე იგი ამ ემიგრაციას ძალიან შეეწეოდნენ ხოლმე რაღაცა თანხები ჰქონდათ იქა ჯერ კიდე ძველი წინაპრების დატოვებული ადრე წასულების. ხო და ყველანაირად ქართულ საქმეს ხელს უმართავდნენ ექვთიმე თაღაიშვილს, გრიგოლ რობაქიძეს, სულ ყველას ვინც იყო იქა. ასე რომ მე ძალიან ამაყი ვარ ამ ფაქტით. და მე სულ ვამბობ ხოლმე ბატონი რეზო
თაბუკაშვილი ეს ჩვენთვის როგორი ღირებული და როგორი პიროვნება იყო, ეს საქართველოს ისტორია იყო თავისი ოჯახი, თავისი სილამაზი და თავისი ქცევებით კიდე. შემთხვევით არ იქნებოდა ხა თქვენთან რომ მაშინ ბევრად ახალგაზრდა ბრძანდებოდი და თუ არ ვცდები ახალი დამთავრებული გქონდათ როდესაც დაყვებოდით ევროპაში სტუდენტი ჯერ დამთავრებული არ მქონდა რომ შემომთავაზა და რა თქმა უნდა დიდი რა თქმა უნდა იმიტომ რომ აკადემიაში შევედი თითქოს ისეთი თითქოს იმიტომ რომ კავშირებიც იყო პაპაბების იქ ევროპასთან და ძალიან ბევრი სლაიდები კი დიდი ეპიზოდები გაკეთებული და ჩამოტანილი და მე მახსოვს რომ აეროპორტში ხანდახან საბურთალოელი თანაკლასელები აი ესეთი ვისაც ღირებულებებს ძალიან ვაქცევდით ყურადღებას იცით ხო და მოვდიოდით ხოლმე აეროპორტში ხო და როცა ვხედავით რომ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ჩვენ მეგონა ძალიან დიდი იქნებოდა ეს სლაიდები რაღაცა მაგრამ აი პატარა ისეთი შეფუთულები რომელიც მუზეუმს ამარაგებდით და ქართულ ხელოვნებას უბრუნებდით დაკარგულს აი პაპავების ოჯახში არგენტინაში ბოლოს დაამთავრეს არგენტინაში და ორ ფაქტს მოვყვები რომ გარდაიცვალა ბატონი აკაკი პაპავა ბილეთებით ჯიბეში იმდენად განიცადა რომ გული გაუსხდა და ბილეთები უპოვეს ჯიბეში სუხიშვილების ანსამბლზე დასასწრები ბილეთები ესე იგი ემიგრანტი კაცი მიდიოდა სუხიშვილების და 50-იან წლებში გარდაიცვალა ესე იპოვეს კაცს უპოვეს ბილეთები სახში მოკონა იმდენად დიდი ისე გაეხარდა რომ ეს ბილეთები ქონდა თან და უნდა ზიარებოდა კიდე ერთხელ ამ ქართულ ცეკვას რომელზეც ქართულ გრიგოლ რობაქიძემ თქვა რომ ქართული გენი როკვით გამფენილიო რომ ნახა ეს ცეკვა და ამის მოლოდინში გული გაუსწდა და გარდაიცვალა ესეთი დიდი ქართველი იყო თავისუფლად და აი ამ სლაიდებს თქვენ ყველა ქალაქში როგორ პოულობდით ბატონო იცით ამ ოჯახიდან წამოიღეს ესე იგი ეს იყო პაპავების და ჭეიშვილი სიძე იყო ჭეიშვილი ლეო ჭეიშვილი და ჭეიშვილების და პაპავების ოჯახია ეს და ორი ქალიშვილი ყავდა ტურფა და მზია პაპავები და ეს იქ იყო პატარა საქართველო არგენტინაში ასე თქვა ლომას დე სამორა იყო ასეთი ბუენოს აირესის გარეუბანია ეს ლომას დე სამორა იქ ცხოვრობდნენ და ბატონი რეზორე ჩავიდა წამოიღო იქიდან ფარდაგი ეს ფარდაგი არის საქართველოსთან გატანილი მე-18 საუკუნეში მოპარული ოქრომკედით ნაქსოვი ესე იგი დედოფალი ქეთევანი ის ქეთევანი წამებული არა სხვა ქეთევანი დედოფალი იყო ასეთი კიდე და მის მიერ ოქრომკედით მოქარგული ფარდაგი იყო სადაც აღწერილი იყო ქრისტეს გენეალოგიური ხე ესეიან დავითიან ბაგრატიონი ეს საოცარი ხელოვნების ნიმუში აი დაახლოებით 2 ამ ტელევიზორის ხელა ეს არის და ოჯახში ქონდათ ესა და თელი ქართველობა მანამდე გერმანიაში და მერე უკვე არგენტინაში წამოიღეს და ეს ჩასმული იყო რა თქმა უნდა სათანადო თემაში ჩარჩოში და დადიოდნენ და ლოცულობდნენ ეს იყო იმდენად დიდი რელიკვია წარმოიდგინეთ რომ თელი ქართველობა და ჩვენ ფილმში მერე ბატონ რეზოს გადაღებული აქვს როგორ ეთხოვებოდნენ ამ რელიკვიას ოჯახში და როგორ ტირიან რა თქმა უნდა ამოიღო საქართველოში და ამის საქართველოში ჩამოტანას კიდე დიდი ეპოპეა მოყვა ელჩმა საბჭოთა კავშირის ელჩმა არ მოინდომა ამის ერმიტაჟში მოინდომა გაგზავნა და თელი ამბავი იყო ბატონი რეზო დიდი ბრძოლა გადაიტანა ამაზე და ჩამოიტანა და ამ ფარდას კიდე ერთს დავუმატებ და დავამთავრებ სანამ არგენტინაში მოხდებოდა აი საკრალური მომენტია ბერლინი იბომბებოდა მეკავშირეების ჯარები უკვე ბომბავდნენ ბერლინს და ბანკში ინახებოდა ეს ბატონ აკაკის მიტანილი ქონდა ბანკში ერთ-ერთ ბანკში
და ეს ბანკი მთლიანად მიწასთან გასურდა, დაიბრუნდა. და ერთადერთი სეიფი გადარჩა, რომელშიც იყო ეს ფარდაკი. წარმოგიდგენიათ, აი ამხელა საკრალური რაღაცა მომენტი მოხდა და მოკლედ აი ეს ფარდაკია. ეხლა ჩვენთან ხელოვნების მუზეუმში ინახება თავის თავს. მაშინ ბატონ რეზომ რო ჩამოიტანა პატრიარქმა ილიამ უწმინდესმა აკურთხა ესა და დიდი მოვლენა იყო ესა საქართველოში ამის კადრები არის ამ ფილმში და ხო აი ეს ცოტა გამიგზელდა ეს ისტორია. არა, პირიქით რაც მეც გაიგებს. იცით ჩვენ მსმენელს ნამდვილად თვითონაც ხვდებიან და მე ყოველ წუთში როდესაც გამოდიან ხვდები ის წყლოვანი ადამიანები, რომლებიც აი 70-იანი, 60-იანი წლებიდან ხო მოდიან და ღირსეული მოქალაქეები, ღირსეული პიროვნებები, რომლებიც თავის ქალაქს, თავის ქვეყანას, როგორც ამეროვნების ქრისტიანი ადამიანი უდგას ძალიან უბრალოების ინსტიტუტით, იცით რა, ისე კი არა რომ ფიქრობს არიქამ მილიონები და რაღაცა, არა, რატომ ვიყავით? განგარობა ქვია მაგას. კი, რატომ ვიყავით აი ეს თაობა ყველა ერთნაირები. ძალიან იშვიათად რომ ყოფილიყო აი ესეთი მიმდევარი მატერიალური რაღაცა იმპერიალისტური მე ვიტყოდი. უფრო ამ საუკუნეს დავარქვი ბუღალტრული საუკუნე რა თქმა უნდა. ყველაფერი ხო არის იზომება ამით რა თქმა უნდა. რომელიც აი ბევრი სასიკადულო ადამიანები, რომლებიც თავჩაღუნულები. ვიცი რომ ამდენი ადამიანი ვიცი ეგეთი. ვიცი რომ აი ერთ-ერთი ლექსს რო კითხულობს, აი ისე კითხულობს ბატონი ჯინორია, მე ძალიან პატივს ვცემ, აი უაღრესად დიდ პატივს ვცემ. მის წაკითხულს თითო ლექსს, ესე იგი მთელი საქართველოს ღირსება კი ბატონო. მის სიტყვებშია, იცით ჩართული და იცი რომ ეს არის შენი სამშობლო. მე ვერავინ ვერ მეტყვის რომ ეს არ არის ჩემი სამშობლო, იმიტომ ჩემი სამშობლოა. გავიზარდე ყველაფერი ქართული, ჩემ შვილებს მივეცი ქართული ცოდნა განათლება. როცა საჭირო იყო, როგორც ბევრი ქართველი, ისე ჩემებიც დავაყენე იმ გზას, რომ რაღაცნაირად გადარჩენილიყვნენ. ეს თაობაც ვიხილეთ, ხო, რომელიც ტანჯული თაობა იყო და რეჟიმის იმას სახელით არის ცნობილი, მაგრამ ჩვენ ხო არ გვინდა რომ ეხლა რომ უკვე 21 საუკუნეში ვართ და ასეთი განსხვავება იყოს ადამიანებს შორის. თუ შეიძინა ის ღმერთმა მშვიდობაში მოახმაროს, არავის არ აქვს ისა მისია და ღმერთი და მოახმაროს თავის თავს და თავის სამშობლოს. საერთოდ არც ერთი მატერიალური ღირებულება არავის თან არ წაუღიათ. აი როგორც თქვენ თქვით რომ ის ფარდაკი გადარჩა და თქვენ მაინც აქ ჩამოიტანეთ. ყველა ადამიანს ეს ემუქრება. მთავარია რომ შენი სამშობლო ყოველთვის ღირსეულად გამოაჩინო იქ სანამ შენ ცოცხალი ხარ და შენ შეგეძლება ეს. და რატომ არის ესეთი განსხვავება? აი ბატონო ირაკლი, თქვენი გამოცდილებიდან აი ეს იმ 60-იან წლებში დაბადებულები, გაზრდილები 50-იან წლებში, ეხლა დაბერებულები, სხვა შეიძლება ბევრი აკლიათ, მაგრამ არ ყვირიან, არ წივიან. ძალიან იცი რა მოკრძალებულად არიან, მე ბევრი ვიცი, თქვენც იცით. აი ფასეულობებს რო ვიძახით ჩვენ, აი აღზრდის წესში უკვე იდო, აი ბებია ჩემი მაგალითად, ერთი ბებია, მეორე რეპრესირებული ოჯახიდან იყვნენ, ესე იგი ბაბუები ორივე და კი ბატონო. დახრე შეეწირენ და გადატენილი იყო 50-იანი, 37-იანი. აი ბებიებს მოქონდათ აი ეს კოდექსი. სადაც აი ღირსების ელემენტები იდო, უხვად რა. აი როგორ უნდა მოქცეულიყო, ქცევის ელემენტებიც იდო.
არ კადრების, რაღაცის არ კადრების. აი ეს დამამახსოვდა ბავშვობიდან, რომ რაღაც არ უნდა იკადრო ადამიანმა. კი. და ისე ყველა შუბლის ზარღვი რო გაგიწყდებაო, როგორც ნოდა დუმაზე რო იტყო და უკვე ყველაფერი სრულეთიაო, მე აი ეს ჩვენი თაობა უფრო ახლოს იყო იმ ფასეულობებთან. მე დაიკარგა ცოტა ეს გატრიზავდა ეს ფასეულობები და რაღაცა სხვა ისინი შემოვიდა. მე არ ვამბობ, ბევრი კარგი შემოვიდა, რა თქმა უნდა. მოიტანა კაპიტალიზმმა, ველურმა თუ მაგრამ იცით მაინც ამ სოციალისტურ სისტემაში თქვენ წარმოიდგინე ევროპული სოციალიზმიც ხო იყო არა? ხო იყო. რა თქმა უნდა. მარტო საბჭოთა კომუნისტური სოციალიზმი ხო არ იყო, ისიც იყო. ამიტომ იქ იყო იქ უბრალოდ მემარცხენეებს ეძახიან იქ ევროპაში ამათ და ეხლა კი დაკარგეს ცოტა გასაღების ერიათ ცოტა რაღაცეები, მაგრამ ჩვენ ყველა ვხედავთ იმას, რომ დღითი დღე ძლიერდება საქართველო. ხო, და აი თავარი ფენომენი აი სპორტიდან, რასაც ჩვენ ახლა თქვენ ბათუმში გადავალთ თემაზე. აი ამ სპორტმა ძალიან დიდი როლი შეასრულა. სპორტი ხო ჯანსაღი წესია. რა თქმა უნდა. სპორტი არის მოწესრიგებულობა ადამიანის, შინაგანი სტრაფვა რაღაცისკენ, ხო, სიძნელის გადალახვა. ეს არის ხო სპორტის იდეა ეგ არის. შენი აი შინაგანი რაც გთხოვს ამას ორგანიზმი, შენ იმას მიყვები და როცა ეს ღირებულება ფასდება პირველ ნაბიჯებზე, უფრო გემატება ეს ხალისი, ეს ენერგია ამ სპორტის მიმართ. და სპორტის ის რაც სპორტში ხდება ძალიან კინოსთან ძალიან ახლოს მიდის, რატომ ეხლა კინო ეძებს ეს კოლიზიას რაღაც დაპირისპირებულთა ერთიანობას, რაღაცას, აი ეს არის ხელოვნება, ხო, ეს არის სპორტი, ეს არის კინო და ამიტომ კინო და სპორტი ძალიან მონათესავე, ასე ვთქვათ, ელემენტები არის. ჩვენ ეხლა რა გავაკეთეთ ეხლა ბათუმში? ნუ მე ძალიან მადლობელი ვარ, ვისი იდეაც იყო ეს იყო ჩვენი რეჟისორის მაია არჩვაძის ძალიან კარგი რეჟისორის იდეა, რომ ჩატარებულიყო პირველი სხვათაშორის ეს დაფიქსირდება ეხა ყველაფერს ისტორიულს ეძახიან და მაგრამ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველი ქართული სპორტული ფესტივალი, რომელსაც ასოციაცია აქვს სოფლიო და ქართველები უკვე გავხდით სოფლიო სპორტული ფილმების ასოციაციის წევრი. ეხლა უკვე ჩვენ გზახსნილი გვაქვს ყველა ფესტივალებზე ყველგან. ეხლა უკვე ტარდება, აი მოახლოვდა უკვე მეორე ტრადიციული გახდა. დიახ, მეორე სპორტული საერთაშორისო ფილმების ფესტივალი. წინა ფესტივალზე შემიძლია ვთქვა, რომ არაჩვეულებრივად ჩაიარა იმ ხრივ, რომ ბევრმა ქვეყანამ მიიღო ამერიკელები, იაპონური ფილმები, გერმანული განსაკუთრებით ბევრი გერმანული ფილმები იყო და თავარი ჯილდო გერმანულმა ფილმმა მოიპოვა. ხატრულ ფილმებში ამერიკულმა და გერმანულმა. მე აქ რა მოხდა, ძალიან საგულისხმო რამ მოხდა, რომ ორი ძალიან ჩემთვის ძალიან ახლობელი ადამიანის პრიზი დაწესდა, რომელიც ყველა ფესტივალზე გაიცემა ეს პრიზი, ტრადიციული პრიზებია. ერთი არის ნანა მჭედლიძის, აი ფეხბურთზე პირველი მერცხალი რო გადაიღო, ალბათონი ნანა მჭედლიძე, ცნობილი და იმერული ესკიზები. მეორე ფილმი აქვს ესეთ ცნობილი და დანარჩენებიც ყველა კარგი ფილმები აქვს. ქალბატონ რეჟისორებს შორის მე ვთვლი, რომ ნანა მჭედლიძე გამარჯვებული რეჟისორია და აი ქალბატონი ნანა მჭედლიძის პრიზი, სახელობის პრიზია და მეორე არის ალექსანდრე ჟღენტის სახელობის პრიზი სპორტულ ფილმების ქართულ ფეხბურთზე იღებდა ბატონი ალექსანდრე ჟღენტი. ცნობილი ქართველი კინორეჟისორი იყო, ჩემი მასწავლებელი და მეგობარი და ამიტომ ძალიან მაყოფილი დავჭი პირადად მე, რომ აი ესეთი ფილმები, ასეთი პრიზები დავაწესეთ.
და ლელოს შთამომავლები თქვენი იყო. ფილმი ხო, ეს ფესტივალი ასეთი იდეა იყო ქალბატონი მაიასი, რომ გახსნილიყო ჩემი ფილმით. დიახ. იმიტომ სპორტული ფილმია. ეს იყო მთავარი, დიახ. ლელოს შთამომავლები, ეხა ეს ფილმი ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ამ ფილმის იდეას და მე განხორციელებას. აღმოჩნდა, რომ ესე იგი, სახალხო თამაშები ხო ყველა ხალხებს აქვთ. კი, ყველა ერებს. სხვადასხვის მე ამასინა დავინტერესდი და ჩავიხედე იმაში Google-ში და გავეცანი ქურთებს აქვთ ძალიან საინტერესო თამაშები. კი. სპორტული თამაშები. ეს სპორტული თამაში უბრალოდ რამე არ გეგონოთ. ხალხი მონაწილეობს ამაში. სახალხოა და ამ ხალხის, კონკრეტული ხალხის ნაციონალობის თვისებებს წარმოაჩენს და ის გულიდან დაბადებული და ის ხალხში დაბადებულია, ეს არ არის რაღაც მოგონილი და ასე შემდეგ. ხო და ძალიან დამაინტერესა მაგ თემა. ეს ისე ხო და ჩვენ ეს სახალხო თამაშების მნიშვნელობა მინდოდა გამეგო და მაშინ აი რაღაცა ვიქეკებოდი მართლა იმაში. ძალიან საინტერესოა ხო და მე და ირაკლი ტრიპოლსკი ჩემი კოლეგა ასე თქვა და მეგობარი ერთად ყურებდით ხოლმე რაღაცებს და უცებ აღმოვაჩინეთ რომ საქართველოში გურიაში თამაშობენ დღესაც შენარჩუნებულია აი ძველი წესით ის თამაში ლელობურთი ანუ ეს ლელობურთს მე დავარქვი ხუმრობით მის რეგბის ბაბუა თამაშია წინაპარი თამაში არის რეგბის ხო და ეს თამაში ზუსტად ანალოგიური ესეთი თამაში აღმოაჩინეთ ინგლისში ინგლისელები თამაშობენ ზუსტად ისე სოფელი სოფელზე ერთი ბურთისთვის იბძვის ლელოს შთამომავლები უკვე გენიალური კოლიზია რა ამ ბურთზე ესე იგი ზემოურები და ქვემოურები ქვია ხა გურიაში იმიტომ რომ შუხუთში თამაშობენ ამას და ესე იგი თელი სოფელი ზემოურები გამოდიან აქედან ქვემოურები გამოდიან ამ ბურთისთვის მიდის ბრძოლა მე ავაგეთ ამაზე ფილმი რომ აი საქართველოში ბურთის კულტი იყო და დაიბადა ამიტომ ეს თამაში ესე იგი მზეს ადარებდნენ ბურთს და ბურთის მომპოვებელი იყო გამარჯვებული ინგლისშიც ანალოგიური ზუსტად წესებიც იგივეა ყველაფერი იგივეა სულისკვეთება იგივეა იქ თელი ქალაქი გამოდის ხოლმე აშბორნი არის ესეთი ქალაქი იქ არის შენარჩუნებული ესე იგი საქართველოში და ინგლისში ზუსტად ერთნაირი მერე მოხდა ეს დაკონტაქტება ირლანდიელებმა გაიხსენეს რომ მაგათაც ხონდათ თამაში ინგლისში ხო არის შენარჩუნებული და ეგ რომ დიასპორის მიერ იქნებოდა თავის დროზე შეტანილი და კი ბატონო ეგ უნდა ავადგინოთ იმათ თქვენს ჩვენ აქ შემოგვერთა ბატონი ნუზარ რუხაძე არაჩვეულებრივი ჟურნალისტი ჩვენ უფროსი მეგობარი ინგლისური შესანიშნავი მცოდნე ის ჩაება ამ საქმეში თავის მეგობრები მოძებნა ინგლისში და იქ გადაძახილი ქონდა ეხა ისლამოსლას ცოტა ხარჯებთან იყო დაკავშირებული და სკაიპით დაუკავშირე ესეც აღწერილია ფილმში და შეგიძლიათ ნახოთ და მოკლედ ამან ისეთი ეფექტი გამოიწვია და რეზონანსი რომ ინგლისელებმა თქვეს რომ ჩვენ მოდი ესე გავაკეთოთ დაძმობილება გავაკეთოთო ქალაქებისო ლანჩხუთისო და იმ აშბორნის და წელიწადში ერთხელ აშბორნელები ჩამოვიდნენ აქ ითამაშონო თქვენი ლელობურთიო და მე ჩვენები ჩამოვიდნენ ჩვენთან კიდე იცით ძველი ცურვა ხო კოლხეთ აი კოლხი ეგ ვიცი მე მაგას ვიცნობ მაგ ბატონს არაჩვეულებრივი კაცი რო ერთად რო ცურავს ოღონდ არ ჰენრი კუპრაშვილია ესა უხელოდ ცურვა კი აი ეს ცურვა რომელიც ეს კოლხური ის არის კი კოლხური რომელიც ადრე იყო ეს ფაქტიურად მსოფლიო ისტორიაში როგორც ერთ-ერთი აიცით წარმავალი კერა აი მართლა
მოერიშე, რომელსაც ძალიან იშვიათი იყო, ძველი იყო ეს სამეგრელოში. და გიждდებოდნენ ისინი, რომ ესე იგი ეს და ამის აღდგენა უნდათ. კოლხი ტყვეები რომ მიყავდათ სტამბოლის ბაზარზე. ხელებში ისინი იყვნენ. ვარდებოდნენ იმიდან, ნავიდან და მიცურავდნენ წყალფეშარ უნდა გიждდებოდნენ ესენი რა და ესე კარგავდნენ გზა და გზაიმებს. და მისი აღორძინებაზე ფიქრობენ ახლა როგორც რომ ასე რომ ბევრი რამე არის ისტორიული ცურვა იყო, რომელსაც ძალიან კაცობის ინსტიტუტი მოძებდა რომ ითქვა. აი იქიდან ჩანდა უკვე რა იყო, თქვათ ეს კაცი რა გამოვიდოდა ხვალდაზე. და სამხედრო მომზადების ჩვენ ხო მეომარი ერი ვართ ჩვენ რა თქმა უნდა ხო და ესე თქვენში ორ მაგათ არის ახლა საქართველოს თქვენი სამშობლოა თავისთავად ხარდია ამიტომ ეს ხარგრძელების თემა ყოველ შემთხვევაში მებრძოლის სული უნდა იყოს და აი ამაში თამაშები ეხმარება ცხენბურთი ისა რა ქვია ჭიდაობა რა თქმა უნდა და ესეთი თავისთავად ხარდია ჭიდაობა ეს ახლა ლიპატელიანმა გოგომ ბოლოს რო ეს დაიპყრო ეს უკვე სოფლიო ის იყო და ის გოგონა როდესაც გაიძახოდა იცით არენიდან რომ ეს ჩემ პატრიარქს მიუძღვენიო ეს იმდენად აი ღირსება იცით რა არის თან დაყვება ის იმაზე კი არ ფიქრობს რომ აი იმ წუთში მის მშობელს არა მან პირდაპირ არენიდან მიუძღვნათ პატრიარქს ჩვენს პატრიარქს მეორე რომელიც გარდაიცვალა მე დღევანდელ პატრიარქს უსურვებ წინსვლას ცხოვრებაში და ამაგი ისეთი დაეტოვებინოს თავის ერში როგორც შეიძლება სულ ისე ვერ შეძლოს მაგრამ მაინც რომ დატოვოს ისეთი ხვედრითი წონა რაც ბატონ ილიამ სქონდა და ეს არ ჩანდა თურმე ჩუმად როგორ საქმეებს აკეთებდა წყნარად ხმა მოუღებლი და ხაბატონცირა მე მინდა თქვენ მადლობა გითხრათ ეხლა გამახსენეთ თქვენს გადაცემაში იყო დღევანდელი ჩვენი პატრიარქის ხელდასხმით გაკეთებული ფილმი ბერი ალექსი თუ გახსოვთ მე და მისი ოპერატორი ვიყავით დავით შუშანია ბერი ალექსი შუშანიაზე იყო ფილმი და პატრიარქი დღევანდელი პატრიარქი შიოხსნის ამ ფილმს თქვენმა ეკრანმა უკვე იხილა ეს კი ნამდვილად ძალიან მიხარია რომ რაღაცა პატარა წვლილით იცით ჩემი და ჩემი ოჯახის იმიტომ რომ ჩემის სხვათა შორის რო ჩავედი შაშან მე ბავშვებთან რო ჩავედი იქ დავინახე რაღაცა გადაცემა государство и достоинство და მე ვთხარ ჩემი გადაცემა ხო სათაური ისეთი იყო გამახსენდა მაგრამ რა არის იცით როცა ვაკვირდებოდი იცი რა ყველას ფასეულობა არის ღირსება ადამიანი წაქცეულიც რო არის იმასაც თავის ღირსება აქვს და გვერდზე გავლილი ადამიანი რომელიც უბრალოდ ვერ შეხედავს ისიც არ შეიძლება ყველა ადამიანში თანდაყოლია იბადება ღირსება ამ მიწაზე საქართველოს მიწა ისეთია რომ იცით ბევრი მინახია ბევრი ძალიან აი არაქართველები ყველაფერი რომლებიც ქვემოქარში ცხოვრობენ აზერბაიჯანელები მე იმათ ულოცავ ეხლა თავიანთი დღესასწაულები ყველაფერი ყველა ერს რამდენი ერიც აქ ცხოვრობდა ყოფილ სივრცეში 87 ეროვნების წარმომადგენლები იყვნენ მაგრამ მინდა თქვა ერთი ყველა ადამიანი როცა ლოცულობს პირველ რიგში იმ მიწას სადაც სახლი უდგას და ბავშვები დადიან იმ მიწაზე ლოცულობს ბატონო ირაკლი და არავითარ შემთხვევაში ის არ არის გაბოროტებული იმიტომ რომ ის თავის სამშობლოდ თვლის და ძალიან ძნელია როდესაც იტყვი შენ იცი რა ის ახარ ეს ხარ ყველანი არის საქართველოს წარსული დღევანდელობა და მომავალი
ეს არ იკარგება. ეს აუცილებლად, აი თუნდაც ის აზერბაიჯანელი ახალგაზრდა, რომელიც როგორ მეტყველებს და როგორ მღერის ქართულ სიმღერებს, გონაშვილი გამახსენე. აი მადლიერი არ უნდა ვიყო ერთი ადამიანი, რა თქმა უნდა, მაგრამ მან რომ შეძლო ეს, აი ეს არის ძალიან ღირებული და ფასეულობა ჩვენი ქალაქისთვის. მადლიერების ზნობაც უნდა ვახსენოთ აუცილებლად, იმიტომ რომ აი მადლიერება, აი მაგალითად აი ძალიან დიდი ეფექტი ქონა, ისევ დაუბრუნდები ამ ფესტივალს. გერმანული ფილმი იყო ჩამოტანილი, ძალიან კარგი ფილმი იყო, მაგრამ სხვებიც იყო კარგი ფილმები. და აუდექით ვიმსჯელეთ და საქართველოში პოპულარული იყო ძალიან ბეკენბაუერი. ფეხბურთელი. მოგეხსენება და ბეკენბაუერზე იყო ფილმი. ავდექით და ნუ ჟიურის წევრი ვიყავი და ვიმსჯელეთ, მიშა ჭიაურელი იყო ჩვენი იქ ჟიურის წევრი, ასევე იყვნენ ჩამოსული ისინი მონაწილეები, მარინა კერესელიძე თავმჯდომარე და ვიმსჯელეთ და მივეცით თავარი პრიზი დოკუმენტურ ფილმზე ბეკენბაუერს. რეჟისორი გამოვიდა. რეჟისორი კი არ იყო ჩამოსული, მაგრამ გერმანელი პროდიუსერი იყო. დიახ, წარმომადგენელი მათ. მას გადავეცით ეს პრიზი და ასეთი რამე თქვა. მეო გაოგნებული ვარო, მადლობა მინდა უთხრა, რამხელა მადლიერების ზნობა აქვთ ამ ქართველებს. ნუ გავჩერდით ახლა და იცით რა, ბეკენბაუერზეო. ეს სპორტული დიპლომატია, რაც გაკეთდა. 3 წელია ეს ფილმი არსებობს. 3 წელია და გერმანიაში ტრიალებსო და პოპულარულია. ამდენი ფესტივალი გაიმართავ. პირველები თქვენ ხართ, ვიცო ეს ფილმი დააჯილდოვეთ. აი მეო მინდა რომ დიდი მადლიერების ზნობით, ესე იგი მადლობა მოიხადა ადამიანმა და მეო ვეცდებიო რომ ბეკენბაუერის შვილები ჩამოვიყვანო შემდეგ ფესტივალზე. აი ესეთი რაღაც სიტუაცია მოხდა და აი ესე ამიტომ აღნიშნე ეს მადლიერების ზნობა ქართველებს ძალიან ძალომად ქონდა ადრე და უნდა გავიხსენოთ რა მე მგონი. და კარგი იყო კიდე კარგი კაცი. აი ეს რას მიუძღვნა ფარჯიანმა. მისი მეშვეობით იყო ეს. 8 სექტემბერს ფაქტიურად როცა იყო კარგი კაცი, ეს როგორც ალბათ სპორტული პიროვნება იქნებოდა ალბათ ამ ფილმში. სპარტაკ ფარჯიანი, სპარტაკ. დიახ, სპარტაკ. კი ბატონო. ხო. რომ მისი ესეთი ფილმი იყო, კი ეგეთი. მონაწილე იყო ფილმი. და სპარტაკი საერთოდ კარგ საქმეს აკეთებს, ძალიან სვანეთის პოპულარიზაციას ეწევა ძალიან ძლავრად და ძალიან და დაუმსახურებლად ჯერ არ არის შეფასებული, მე მგონი ჩემი საზრით. და ბატონო ირაკლი, თქვენ როგორ ფიქრობთ? ეხლა ამ ფესტივალს რო ექნება გაგრძელება მეორე, ის ალბათ სხვა რეგიონში ეხლა გრამოხდა. მოგახსენებთ რა, იქ ხო დაესწრა დიდძალი საზოგადოება იყო და ეხლა უკვე რომ მოახლოვდა მეორე ფესტივალის ჩატარების ისა, მოინდომეს კახელებმა ჩვენთან ჩავატაროთ, იმიტომ რომ იქ ჭიდაობა აქვთ მაგათ და არენა ისეთია. ხო, საჭიდაო მომენტები აქვს და მთელი კახეთი დაესწრებაო. იქ ქუთაისლებმა მოინდომეს ჩვენთან ჩავატაროთ მეორე ფესტივალიო. ასე რომ უკვე ატყდა ასე თქვა. სურვილი ბევრს აქვს, მაგრამ დაიჟინა ასე თქვა ელისო, ალბათონმა ელისო ბოლქვაძემ. რომ რახან ბათუმის პირველი ფესტივალი იყო, უნდა ტრადიციულად ბათუმის იყოსო და ალბათ შეიძლება წელსაც ბათუმში ალბათ გაიმართება. ძალიან კარგი. აი რახან სპორტულ ღირებულებებთან, რასაც ქვია სახელმწიფოებრივი აზროვნება. მე ასე ვთვლი, იმიტომ რომ ადამიანები, რა თქმა უნდა, ბევრია 5 მილიონია ჩვენი თუ ზოგ ადგილას შეიძლება 12 იყოს, მაგრამ არავინ არ კითხულობს. სიქ, შენ კარგად ჭამე დღეს, როგორ გეძინა რაღაცა. არამედ გარე სამყაროში ითვლება, როდესაც
იქ აღიმართება დროშა ქვეყნის. რა თქმა უნდა, და ჰიმნი. მნიშვნელობა. ეს ორი ესე არის ღირსება, მეორე არის სახელმწიფო, არა? აქედან გამომდინარე, მაინც ამ პატარა საქართველოს ყოველთვის ჰქონდა ისეთი ელემენტები და თქვენის ნებართვით გავიხსენებ და თქვენც დამეხმარეთ წეგან ჩვენ ჰქონდა 1973 წლის 23 ივლისის დინამოს შეჯიბრი. მაშინდე საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის ცხრილში მეორე ადგილზე იმყოფებოდა მაშინ. და ეპაექრებოდა ფაქტობრივად ვოროშილოგრადის ზარიასთან იყო იქ თამაში. ზარიასთან. და საჯმა, საშინელი ქმედებები ჩაიდინა. ეს იყო ბატონ ედუარდი, რომელიც ესწრებოდა შევარდნაძე. მაგ მატჩს ესწრებოდა. მაგ მატჩს ესწრებოდა და 80,000 კაცის ნახევარი უკვე გადავიდა მოედანზე. გადალეკა ყველაფერი უკვე ისეთი რომ არ ჩამოსულიყო ბატონი ედუარდი. მე ვიყავი მაგ თამაშზე და პირველად ნახე, გაოგნებული უყურებდი, ესე იგი ტანზე ესე ზემოთ შემოძარცული ტანსაცმელით მილიციონერები და ასე ხალხი უკვე მე გადასულები იყვნენ. რომ არ ჩამოსულიყო ბატონი ედუარდი, თავისი რო ჩადგა და ბიჭებოს ეძახდა. ბიჭებო გაჩერდითო, დამიჯერეთო, მართლები ხართო, ოღონდ წამომყევითო. და გამოიყვანა ეს ხალხი. აიცა და ისეთი ტრაგედია მან შეძლო, ისეთი წინსვლა გააკეთა და მე მართლაც ესე იგი ის მსაჯი მოიხსნა. მოიხსნა და კვალიფიკაცია ის უხდა. იმიტომ რომ აშკარად ჩანდა რომ არ იქცეოდა სწორად და გააღიზიანა მსმენელი და მაყურებელი. მერე იქ პოლიციაც ძალიან წესიერად მოიქცა, ასე ვთქვათ, არ გაამძაფრა სიტუაცია და ძალიან ისა და დათო ყიფიანის გმირული საქციელი იყო, მე რომ მკითხოთ, იმიტომ რომ ამ ხალხს, ამ 80,000 კაცს დათო წინ ჩაუდგა და უთხრა რომ გავიაროთ. ლეხანოვზე ესე წავიდეთ. ეს ხალხი დასაშლელი იყო, არ გადაზრდილიყო რაღაცა იმაში უბედურებაში. არა და ხალხი უკვე პატარა რო არ ამდგარიყო და ხალხს არ ეგრძნო ბატონი ედუარდის ის სახელმწიფოებრივი აზროვნება, რომელმაც იმ წუთშივე ეს ხალხი გადმოსვლამ, ესე იგი ედუარდის გადმოსვლამ დათოს აი ამ საქციელმა და ერე ხალხმა აიტაცა დათო ხელში, ესე წინ მოყავდათ ესე მახსოვს და აიარეს თელი ქუჩების თბილისის და ნელ-ნელა დაიშალა ხალხი. თორე საშინელი დაძაბულობა. სხვათა შორის ამ რამოდენიმე 10-12 დღის წინ ვახტანგ გვარამი ასეთი იყო, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, უპატიოსნესი ადამიანი. მე ვამბობ, იმიტომ კი არა რაღაც, მე ვამბობ მისი მოღვაწეობიდან. მას მოადგილეთ და ძალიან დიდ პატივს სცემდა გრიგოლ შალამბერიძეს, ასეთი იყო. და ბატონი გრიგოლ შალამბერიძის შვილი სახალხო დამცველში იყო ჩემი დეპარტამენტის უფროსი. მე ეგეთი ადამიანი არ ვიცი, ეხლა ბატონი გრიგოლ ბოდიშს ვიხდი, რომ არ ვიცი, იმიტომ რომ რაღაცნაირად აღარ მაქვს მისი ახალი ტელეფონები, არ ვიცი ცოცხალია თუ როგორ არის, გამეხარდება რომ ცოცხალი იყოთ ბატონო გრიგოლ. აი იმდენად უდიდესი პატიოსანი კაცი იყო, არასოდეს მისი უბრალოების ინსტიტუტი, მისი ოჯახი და მისი ყველაფერი არ ქონდათ ეს აიცი მანია, აი რომ აი ყვირიან ბავშვი ავათარი წივის რაღაც კი ბავშვი ავათარი როგორ არ არის. ყველაფერი კეთდება იმისათვის რომ ნელ-ნელა ამ ბავშვებსაც ყველაფერს უნდა მიაღწიოს ჩვენმა ქვეყანამ. არ შეიძლება ის მაგალითები უნდა გაითვალისწინონ დღევანდელმა წარმომადგენლობამ, რომლებიც არიან სახელმწიფო სტრუქტურებში. მე მას ერთი უბრალო ქალი გთხოვთ. საქართველო ისეთია, ყველა ოჯახშია გაზრდილი აი ძლიერი სპორტსმენი, ძლიერი მუსიკოსი, ძლიერი ქართველოლოგი. აი ქართული ენის მასწავლებელი ყველა ხო ერთნაირი არ არის, არა? არის რომ სულ სხვა ქართველოლოგი, აი რაღაცა ფანტასტიკური დახურულ სქემაში რომ ქართულს ასწავლიან, ძლიერად.
აი ის შეიძლება ეწოდოს ასეთ ქართული ენის მასწავლებელი, ხო? ყველა ოჯახში არის ღირსება და კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ ძალიან კარგად გადაგვეხადა საერთოდ რა ხდება ხვალინდელ სახელმწიფო სტრუქტურებში, ბატონო ირაკლი, მაინც ერთი სიტყვა თქვენ, იმიტომ რომ აი კვარაცხელიას მამა სპორტსმენი ფეხბურთელი ყოფილა, მისი ბაბუა ფეხბურთელი ყოფილა და ის მის შვილიშვილსაც უკვე ამზადებს, რომ ფეხბურთელი უნდა იყოს. ესე იგი, მოსდგავს ხო ეს ეროვნული ოჯახური ღირსება, რომელიც დღემდე მოდის. და ბოლოს მინდა რა გაითვალისწინოს ჩვენმა დღევანდელმა სტრუქტურებმა, მაინც კარგი იქნება, რომ აი ეს ფილმები, ეს ყველაფერი ხომ კეთდება, ბატონო ირაკლი, არა? ჯერ მე პირველ რიგში მოუწოდებდი აი ჩემ ახალგაზრდა უნიჭიერეს თაობას, კინორეჟისორების, აი თეატრალური ინსტიტუტში შესანიშნავი რეჟისორები იზრდებიან, კინორეჟისორები და თემატიკურად, ხათაშორის აი მე რა შენიშვნასაც მივცემდი, იცით? ის რაც ჩვენთვის აი ნაღდია და ქართულია რა. აი იმას მიხედონ რა. კი. აი მე ვაგას ვეძახი თურაშაულის ვაშლი გვაქვს ხო და პანტას ნუეძებ. სხვა ბაღში ნუიხედები. აი სპორტი, ყველაფერს თავი რომ გავანებოთ, სპორტი არის პირდაპირ კინემატოგრაფიული მასალა. პოლიზია, ბრძოლა ის არის ნაღდ ხალხზე შეგიძლია პორტრეტი გადაიღო ეხლა მოჭიდავეზე და ოფარიკავებზე რომელიც შენი სამშობლოს ღირსებას ის პიროვნებას შენ დარწმუნებული ხარ რომ იღებ მთლიან პიროვნებაზე და არა რაღაცა აი გაურკვეველ მაგრამ ძალიან კაი ახალგაზრდობა მოდის ხო და აი გადაიღონ ესეთი ფილმები ბევრი ფილმები ესეთი და მით უმეტეს გზახსნილი გვაქვს ეხლა სოფლიო ეკრანზე და გაუშვათ იმებზე და გავაცნოთ საქართველოს სოფლიო ეკრანზე გავიდეთ რა და ვაჩვენოთ რომ ეს ერთი ეს ეზოთერიკა ეს ჩვენი ხალხური თამაშები ვაჩვენოთ რომ აი საიდან მოვდივართ რა როგორი ეზოთერული ცოდნა გვაქვს ჩადებული და სპორტი აუცილებლად პოლიფონია ჩვენი პოლიფონია ეხა ამდენ მაშინ ერთხმაში მომღერალ მაშინ უცებ რა ქვია გარემოში უცებ პოლიფონია 4 ხმაში და 5 ხმაში ნამღერი სიმღერები რა თქმა უნდა ეს ეროვნული ღირებულებებია რომელიც ყველას არ გააჩნია დიახ ჩვენია და ეს ახლა იმას არ დავიწყებ რომ ჩაკროლო რო არის კოსმოსში გაგზავნილი როგორც სოფლიო ცივილიზაციის ისა და მაგრამ აი ეს ყველაფერი ეს გასატანია გარეთ და აი ჩვენმა ახალგაზრდობამ იფიქროს ამაზე რომ ქართული ეზოთერიკა დაანახოს სოფლიოს რომ მე ვიღაცაებმა სხვა მარმიისთვის და ასეთმა პიროვნებებმა ჭკუა არ გვასწავლონ რა თქმა უნდა რაღაცა ფესვები ძალიან მათა გვაქვს ჩვენ რა და მუშაობს ის ფესვები კი ჯერ არ გამწყდა ეს ფესვები და ასე რომ ესტაფეტის წამღებიც ყავს შესანიშნავი ახალგაზრდები მოდიან და ყველაფერი იქნება კარგად თუ ამას ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი ძალიან დიდი მადლობა ესეთი გახსნილობისთვის აი როგორც კოლხი კაცი იცით მე იმიტომ რომ საქართველოს ყველა კუთხეს აქვს თავისი ადაწესები და ყველაფერი გროვდება საქართველოს თბილისში შუაგულში ეს არის სახელმწიფოს მართვის ინსტიტუტი და ამაში გამოირჩევა ნიჭიერებას ყველაფერი რაც კი დადებითია საქართველოში მე უსურვებდი ჩვენ სამშობლოს საქართველოს ღირებულებას ისეც რასაც ქვია ყველა ეტაპზე სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში აი როგორც დღემდე მოდის საქართველოს უფრო უკეთესად წარსულსაც გადახედონ წარსულსაც როგორი დადებითი მომენტები იყო და ის გამოიყენონ მომავლისათვის იმიტომ წარსულის გარეშე მომავალი არ ფასობს დამიჯერეთ დიდი მადლობა ჩემო საყვარელო მსმენელო მაყურებელო გისურვებთ წარმატებას ბარაქას დიდხანს სიცოცხლეს და გამარჯვებას საკუთარ ოჯახში როცა გამარჯვებული იქნებით აუცილებლად ყველა ოჯახი
წინ წაიწევს და მე დავლოცავ მზის თაყვანის მცემი როგორცა ვარ რომ აი სულ მზე ანათებდეს სულ ბარაქა იყოს თქვენ თითოეულ ოჯახში თქვენ კი ჯანმრთელობა და წინსვლას ქალბატონ ქეთუსთან ერთად გისურვებთ სულ წინსვლას ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ